მიუხედავად იმისა, რომ ორჯერ ვართ გაქურდულები, ისტორია გვაქვს მდიდარი. ჩვენს თვალწინ კომპლექსის სახე იშლება, იკარგება. თორნიკე ერისთავის შვილიშვილი, საშიკო, იგივე ალექსანდრე ჯამბაკურორბელიანი, რომლის დედამაც მიიღო მზითვში ეს სასახლე. ილია ჭავჭავაძის უახლოესი მეგობართაგანი გახლდათ, მიუხედავად ასაკობრივი ცვლილების სხვაობისა. და მარიამ ჯამბაკურორბელიანი იყო ამ სასახლის ბოლო დიასახლისი, ვინც ცდილობდა გადაერწმუნებინა ილია ჭავჭავაძე ილიას მეუღლის თხოვნით, რომ არ წასულიყო საგურამოში. მარიამი იყო ის პიროვნება, ბოლომდე რომ უღალატოდ გვერდში ედგა სათაყვანებელს იწეს ივანე ჯავახიშვილს. და თვით ჩვენი ქართული უნივერსიტეტის შენობის გეგმა მარიამ ჯამბაკურორბელიანმა ჩამოიტანა შვეციიდან. ახალგაზრდების უანგარო დამხმარენი. არაერთი სტიპენდიანტი ყავდათ იმ პერიოდის, არფათ არ იყო რუსეთის იმპერიაში უმაღლესი სასწავლებელი თუ ევროპაში, რომ მარიამს და საშიკოს არ ყავდათ სტიპენდიანტები. თვითონ აი ამ სასახლეში 1866 წელს ბევრ ქალაქს რომ ჯერ არ ჰქონდა დაწყებითი სკოლაც კი, ლამისყანის ბავშვებისთვის, გლეხის შვილებისთვის აი ამ სასახლეში პირველი დაწყებითი სკოლა მოაწყეს. პირველი რევოლუციის დროს 1907 წელს ორი ეგზეკუცია ყოფილა ლამისყანაში, იმ გასულ ბიჭებს ეძახდნენ წითლების ბოლშევიკების მომხრე გასული ბიჭები, რომელიც ძირითადად ტყეში ბინადრობდნენ და რევოლუციისთვის ამზადებდნენ ხალხს. და აი მათ შესაპყრობად ორი ეგზეკუცია მოწყობილა სოფელში, და რომ ეს ვერ მიუკვლევიათ, ვერ დაუპატიმრებიათ ის გასული ბიჭები, რევოლუციონერები, მათი ოჯახის ქალები დაუპატიმრებიათ ოხრანკის წევრებს, და ოჯახი, ესე იგი ქალები, ფეხშიშველები მიყავთ თურმე დასაპატიმრებლად. და აი მაშინ მარიამ ჯამბაკურორბელიანს წარმოუდგენელი ნაბიჯი გადაუდგია. ჟანდარმერიის უფროსთან გამოცხადებულა, მისულა, შეუტყობინებია ასეთი ქალბატონი პედაგოგი ჯაბაური ყოფილა სოფელში, რომელსაც მარიამისთვის უცნობებია მაშინვე, რომ ესეთი ამბავიაო და სოფლიდან ქალები გაყავთ. მარიამის მაშინვე წასულა და ეს ჟანდარმერიის უფროსთან მისულა და უთქვია, თუ ამ ქალებს არ დააბრუნებთ, მე მათსავით ფეხშიშველი, მათ წინ ჩავდგები და ისე წამოვალ. ეს გაუგონარი რამ იყო იმ პერიოდისთვის, ამას მოყვებოდა მთელი სკანდალი მეფისნაცვლის კარზე. მეფისნაცვლის ადიუტანტი გახლდათ მარიამის მეუღლე საშიკო ჯამბაკურორბელიანი, და ეს რა თქმა უნდა გამოიწვევდა დიდ ხმაურს, და მაშინვე დაუბრუნებიათ ეს ქალები. არაერთხელ იხსნა სოფელი მარიამ ჯამბაკურორბელიანმაო.